ბიჭო, მე მგონია რომ ეხა 10%-ს გაისვრის რა, ვინც 10% არ გაისვაროს, ის იყოს ჭვარიკი რა დავაბრუნე მახატია ბიჭო, იქ თანხების. ბიჭო, მე მაქვს ესეთი იდეა, უყურე ეხა 400 დოლარი, 400 დოლარი ძმა, აგერ სამი ცალი, 200 დოლარი ერთი ცალი. და 88 დოლარი ერთი ცალი ბრატ. მოგესალმებით! მეგობრებო, როგორ ხართ? ჩემო მარწყვიტინა და ქოქოსინა საზოგადოებო. დღეს აპგრეიდერზე ვართ რუტიკოსთან ერთად და გვაქვს 1300 დოლარი. ანუ ხო ასე ხართ რა? Let's go. ვართ. რუტომ ჩვენთან ერთად გაიარა ავტორიზაცია აპგრეიდერზე, გამოიყენა აი ეს პრომოკოდები, რომელიც ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა რუტიკოსთვის. ვაიმე რამხელა ხმა, რუტიკოსთვის ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა და მან მოიგო 7000 დოლარი, ზუსტად 500 დოლარის დეპოზიტით. სერიოზული მაყუთებია ძმა და ახლა უნდა გავაორმაგოთ. ანუ დაში გავაორმაგოთ არა, გავაასამაგოთ, გავაათმაგოთ არა, ხა მაგდენს ვერ შეკვირდები ძმა. არა, ეგ ჩემთან რო ხარ, მომისმენ, ჩემთან რო ხარ ვიზამთ. იასნია, იასნია, ბებერ, იასნია, ბებერ, იასნია, ბებერ. ვაიმე შე. ბიჭო, რა არის, იცი? 67 უკვე ტრენდიდან წასული თემა, ამიტომ 66-ს გირჩევან რაღაცა დემონური. არა, მოიცა, 68, ბრატ. ნუ ახალი ტრენდი გვაქვს. რატო მე მაქვს ახალი ტრენდი. 68, ბრატ. 68. 68. ბედბელას ახალი ტრენდები დავა, იცი, მაგრამ მე რაღაცა 68, დავა 68, ბრატ, 68. აბა რა, ბიჭო, 68, ძმა. ფოიმე აბა რა, 68. მოიცა ძმა, ჩემი ტაქტიკები უფრო სხვა დონეა, მიხვდი ძმა, მე გეტყვი. რა ტაქტიკებია შენი ძმა, აბა მითხარი? ბიჭო, მომისმინე, რაღაცნაირი, აი ეს ღამე ხო ასე ხარ, რაღაცა დემონურია, რაღაცა არ ვარგა ეს ღამე ხო ასე ხარ და 6 6 უნდა ცადოთ. დავაი. 6 6 მიხვდი? და უეჭველი გაჭრის რა. იე, დავაი 47 დოლარი უცებ დავიადოთ ბებერ ჩემი. გეუბნები, შეხედე, ანუ დღეა ეგეთი. 6 6. ა კი, თავის ფაში ძალიან მაგარი კაცი რო ხარ. ძალიან მაგარი ეს პროსტა ვცადეთ, ეს პროსტა ვცადეთ. ძალიან მაგარი კაცი რო ხარ, ძალიან აგერ ვნახოთ აბა 100 დოლარს თუ მოვიგებთ, ვერ მოვიგეთ 100 დოლარი, მადლობა ძალიან დიდი. რუტო, მოდი ვაფშე რომ დავიკიდოთ ეს ყველაფერი და ურთიერთობაც რო გავწყვიტოთ. ბიჭო, მომისმენ, არა, შენ მომისმენ, შენ არ მისმენ ძმაო, თორე გავაათმაგებდით მაგას, გეუბნები შენ ძმაო. ნუ კაი, გისმენ. კაროჩე, ერთი სკინი ძმა, ერთი სკინი მხოლოდ და 10x. ჩემი ნენო, რავი, ბებერ მაგარი რისკაჩი. გამოვყლებდები ეხლა. არა, ბებერ, ცოტა დაგაკლდა რა, რა. ცოტა დამატა. ბიჭო, ეს ნიშანია ძმა, ესე იგი სწორ გზაზე ვართ. ნამდვილად, პროსტა დაახლოებით 300 დოლარამდე წავაგეთ ეხლა ამ მომენტში. მართლა? გაგვისწორდა, კი. გაგვისწორდა მაგრად ძმა. წეღან ძმა 1000 ლარი დავკარგე შენთან, ეხა აქაც გადმოხვედი და მასხმევინებ მაყუთებს სიმონ თავის ფაში გიჟივი. ყლეზე არ კიდია ძმა, მაგარი ყლეზე კიდე. ჯიგარი ხარ ძმაო. ეხა რატომღაც გული მიგრძნობს რომ შენი ტაქტიკა გაჭრის და 10%-ზე დავაგდე. მგონი ვაიმე შეახვარო შენ. ვაიმე. კაი, ისევ დემონური. მოიცა, ექვსი დემონური ვცადოთ, იმიტომ რომ თან ყველაზე დიდი შანსი არის და თან კი გითხარ ეხლა ეს ღამეს როგორია ძმა შენთვის ცუდი არის რაღაც ცუდი ეს ცუდი არის, ცუდი იქნება, აბა რა, ჯერ -1000 ლარი იყო ძმა და მერე რა ვიცი თავის ჩემი. გადაემართ, მე გაჭედა? კი, ესე უყლევებს ხოლმე საიტი თავის ფაში ღლეს დაიკიდა. აა, ისიც წავაგე, ბაზარი არა, მაგარი კაცი, ძალიან მაგარი კაცი, ძალიან მაგარი პროფიტები, მაგრა გამისწორდა, ძალიან ყველაზე მაგარი კაცი ხარ ვაფშე. კაი, მოიცა, რაღაცა სხვა ტაქტიკა გვინდა, ბიჭო, მოიცა თო. მე ვიცი, ჯერ ვიყიდი. ყველაზე იაფიანი დანა შეგიძლია აიღო? ჯერ ვიყიდი 1000-იანებს, ხუთ ცალ 1000-იანს ვიყიდი, ხუთ ცალ 1500-იანს ვიყიდი ძმა. აჰა. და ხუთ ცალ 2000-იანს ვიყიდი ძმა. ბიჭო, მე მაქვს ერთი ტაქტიკა, მაგრამ ხო ასე ხარ რა, პროსტა ის გასაჯაროება არ მინდა. მიდი, ამოვჭრი ძმა. ამოჭრი იქ. ერთი ტაქტიკა მაქვს. მიდი, აბა მითხარ. ბიჭო, ანუ შეგიძლია ახლა მან დანა იყიდო? კი, ანუ იმენა შენთან. აი ერთი ყველაზე იაფიანი დანა უნდა იყიდო, ყველაზე იაფიანი დანა. ყველაზე იაფიანი დანა ვიყიდე, ყველაზე იაფიანი დანა. ახლა უყურე, სულ. ახლა უყურე. ყველაზე მაღალი პროცენტი რომელია? 78. ანუ რომელიც შეგიძლია დაყენო. 78. დააყენე 78 და ეს დანები ატრიალე, ხო ასე ეს ერთი სკინი აი დანით იწყებ და ატრიალე. всё. ლოგიკა მაშია და ეს აი ძალიან დედის მწყნელი ტაქტიკა. ბოზიშო ჯობია მართლა არ გაგვესაჯაროებინა ჩემი დედა. რა გასაჯეროებაზე მელაპარაკები, იმენა უდედის ყველაზე დედისხული ეგეთი ტაქტიკა ძმა ბოზიშო, გეხვეწები მეორეჯერ აღარ მითხრა, თორე აი საიტი გამოყლევდა ძმა, საიტმა შოკი მიიღო, ეს რა ტაქტიკებით მოძრაობენო, გამოყლევდა. მომისმინე ძმა, ხელი არ ხელთათმანები გჭირდება, შეიძლება მას ხო ის სამი დისი რომ ხელთათმანები. ერთხელ არ დაგიჯერე და მოვიგე ბოზიშ. აუ ამის დედა შევეცი, ყლევდება. აა, დავვარდა ძმა, მოყლევდება. დავვარდა ძმა. 6 7 6 8. ახლა რამდენით ვარ წაგებაში ისე? ყველაფრით ძმა, $300 ვარ ახლა წაგებაში ჩემი ნენაონა. ესეთი არაფერი არ მენახია, საიტმა გამოყლევდა როტო შემევიდა ძმა მისი ტაქტიკებითო ბოზიშვილი ვიყო ძმა. ბიჭო, არა და ძალიან მაგ. ბიჭო, ეგ რატო არის ეს ტაქტიკები, რომელიც მე გითხრა, ჩემი ხელიდან მოქმედებს, შენი ხელიდან არ მოქმედებს. ბოზიშო, მაშინ იმას ჩავრთავ ეხა ძმა, რა ქვია მაგას. ჩემ კომპიუტერში შემოდი რა, TeamViewer-ით და მიჩალიჩოთ ბოზიში. ვაიმე შეახლო შვილო შენ. ბიჭო, მაგრამ აგებინებს ისე რო იცოდე ძმა და არ მომწონს ეს ფაქტები. ბიჭო, 50%. ეს დავარდა? დავარდა. მე ვიყო აბა რა ბიჭო, აბა რა ბიჭო. დავარდა ის? ნახე ძმა ხოზე ხარ. 6 6 6 8. ეს 6 8. ბოზიშ ხო გავასხით რა 6 8 ძმა, 6 6. 6 6. კაი, ბებე, რამე უნდა მიშველო, მართლა, დედას გეფიცები რა. კაი, ანუ ეს რაც მე გითხარი, ეგ იყო ჩემი ხელიდან ძმაო, ახლა შენი ხელიდან ვიტყვი, რომელიც უეჭველი გაჭრის. გინდა? ხო. აჰა, კაროჩე, იყიდე. დანა? დანა იყიდე. და არჩიე 55%. 55, ანუ ორი ხუთიანი არის. Yeah, 50 50. 55. 50-50 რა, კაროჩე. 55. 55. Yeah, და ისევ დანაში გადავცვალოთ? ისევ დანაში გადავცვალოთ, ხო, ესე ჯობია, ხო, ახლა დანებზე ვითამაშოთ. ახლა უყურე, უეჭველი ამოდის. ნიხუიასიბე ძმაო, საღო. აი, ხო გითხარი, აი, ისე მიდის რა. ახლა უყურე, შევეცადოთ გავამიოროთ, უბრალოდ უყურე, აქ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, ხო, აზე ხარ, იმიტომ რომ მაგალითად ესე, ხო, 78%-ში. 78 არა ბიჭო, წინაზე 5 ხო, 5-ით ხო მთავრდებოდა, 75 უნდა იყოს, რა. ახლა 6x? 6x არა, 6x ეგ სხვა ტაქტიკაა, 75 უნდა იყოს იმენა. ა 75? Yeah, okay. 75 იმენა. იაუ, დავაჭირე, დავა. აქ დანას არჩევ და ეგ არის. უეჭველი ამოდის ძმა. გამონაცადი მაგ ძმა, ყველას ხელზე მიდის ეგ. შენ ხო დედისწყვნილი კაცი ხარ, ძალიან მაგარი კაცი ხარ ძმა, სააყო. ბოზიშვილი, გაი. ვაფშე რო აღარ ურთიერთობა რო აღარ გვქონდეს შეიძლება? ანუ ვაფშე რო დავივიწყოთ ერთმანეთი. ვაიმე, არ გამოვყლებდი, დავაგდე შეჩემა. ხედავ? ანუ იქ ვერ ქენი და აქ ქენი ძმა, ხედავ ტაქტიკა, ჩემი ტაქტიკის. აი, მაგარი ტაქტიკა. ბოზიში ხო აპგრეიდერმა დამირეკა ამ წამს და მეთხრა რომ მაი ბიჭიო მეორეჯერ აღარ მეიყვანო, ყლევდები. აი, ხედავ ძმა. ხედავ. ჩემი ტაქტიკის დამსახურებაა ძმა, იქ არ გაგიმართლა, შემდეგებში გიმართლებს. დედა მოუტყანი ჩემი ტაქტიკა? დავაი. მაგარი კაცი რო ხარ ძალიან. არა უშავს რა. თავის ფაში ვარ. მოიცა ძმა, რამდენი მოიგე ახლა 20%? არა, საკაიფოდ მოიგე ძმა, მე ხო ისეთი იღბალიჩა ვარ. აიმე აპგრეიდერის მამა დამიძახით ბიჭო. ფუ შენი დედა შევე. ნუ ახლა ბიჭო, მე მგონია რომ ეხა 10%-ს გაისვრის რა, ვინც 10% არ გაისვაროს, ის იყოს ჭვარიკი ნაბიჭოვარი. შემიხედავ. აბა რა ბიჭო, აბა რა. სული მეწვის ხოლმე, სული არ და ბიჭო, ყველა სწორია ტაქტიკა. ეხა გეტყვი რას აკეთებ ძმა. ნიშნავ სამ სკინს, უთითებ 75%-ს. ვაიმე, უთითებ 75%-ს და დააკატავებ. აბა რა ბიჭო, აბა რა, მოდი მამიკოსთან, მოდი მამიკოსთან. ბიჭო და ანუ ყველაზე მეტად როგორ, ანუ რამდენი გაგირისკია მითხარი? ყველაზე მეტად გამირისკია $1000 ძმა და 1000-ვე წამისხავს სიმართლე თუ გაინტერესებთ. ახლა ეს რამდენია მარცხნივ რო არის? გეტყვი ეხავე, მაინც ეთე ჰოპ. სლუწ, ეხა არის $150 ძმა და 180 200 დოლარი მოვიგე ძმა. და ეხა ამას გავყიდი, შევირგებ ესე რომ დავაკატავოთ. შეიძლება ხდება არა, ეგეთი. ახი 61% და უყურე ეხა დავაგდებ ძია, მიცის ტაქტიკები, ფუ შენი კუკრი და შენი ოჯახი და შენი ყველაფერი გამჩენი დაიწვა ძმა. დავაი, შემდეგ ახლა უყურე ძმა. ახლა 10x ძმა. ჩემი ნენა, საღოლ ბებე. ეს ამას თუ მოვიგებ, კაროჩე ძმა, ანუ ყველაფერი მოგებული გაქვს, ყველაფერი მოგებული გაქვს ვაფშე. მოიცა. ეგ არის. ვაიმე, ეგ არის. რუტო, ხუთი ქულა, ხუთი დეცი ძმა. ეს იყო ძმა წლის ქამბექი, საღოლ რუტო, საღოლ ჩაგეთქვა ესეთი კაი $200, $300 დაჟე. ბიჭო, ვიგრძენი ძმა, ვიგრძენი რომ კაროჩე დროა იმას ვქნა ხო ასე ხა დავაი 10x-ო ხო ასე ხარ. ხო, იმენა გულმა გიგრძნო რომ 10x იმენა ტყრიდა ხო? მაგარი კაცი ძალიან. ბიჭო, მე მაქვს ესეთი იდეა, უყურე ეხა 400 დოლარი, 400 დოლარი ძმა, აგერ სამი ცალი, 200 დოლარი ერთი ცალი. და 88 დოლარი ერთი ცალი ბრატ. ავე თუ ყუმარია ბრატ, თუ ყუმარია ბრატ, ყველა ბოლომდე ვიყუმაროთ ძმა, თუ ყუმარი არის. აუ ეს რა არის? 55% დააკატავა 700 55% დავაი 700-მდე აბა. ვაიმე, ვაიმე, გთხოვ, არა. არ აუ არა უშავს, არა უშავს, ეხა გული მიგრძნობს. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. 700 დოლარი მოიგო. ვაიმე, ვაიმე, ძალიან რისკავ ძმა. ვაიმე, სახვარი სიმონ. ზედმეტად აკეთებ, ზედმეტად რისკავ ძმა, ზედმეტად რისკავ. დააკატავა 30%-ზე მოიგო ძმა. აბა რა ბიჭო. აუ რა მაყუთებზე გადა. ვაიმე, გამოვყლევდები. ვაიმე, ეხა შეიძლება გამოვყლევდე, დავაი 700 დოლარი მოიგო ეგრევე. ვაიმე, გამოვყლევდები რუტო. ბიჭო, ძალიან ჩემ ტაქტიკებს არ მიყვები და მაგიტო მოხდა ეგ. რუტო ყლეზე მკიდი. რა ვაიმე ძმა. მოდი ვაიმე, მოიცა, მე უნდა მოდი მამიკოსთან ბიჭო, ძმა, დააგდო. თანხა დავაბრუნეთ ძმა. რა დავაბრუნეთ? ყლეზე მახატია ბიჭო იქ თანხების. ვაიმე. მაგარი კაცი რო ვარ ძალიან. გაგისწორდება. დასრულდა მეგობრებო. გაგისწორდება ძალიან. კი არა. მე არ მიმართლებს ხალხო, მარტო ჩემ გამომწერებს უმართლებს აპგრეიდერზე ძმაო. გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი. იყავით ყოველთვის საღ გონებაზე და ჩემსავით არ შეყვეთ ხოლმე თამაშს. მოკლედ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ჩვენთან ერთად იყო რუტიკო. რუტიკოს არხის ლინკი იქნება აღწერაში და გამოიწერეთ რუტიკოს არხიც. დავაი, ჩაო ბამბინოს.